როგორც ამედეო ჟანას თვალებს და გალაქტიონის ლექსი მერის. დალის საათები თვლიან წამებს ქარი იავნანას ისე უმღერის. გამზდელ საფარბეკი აღარ არცხვენს დათას გუდუნა რომ აღარ ესვრის. მურტალო კვლავ მიუტას ინგას ვარდებს ბეთოვენს ჰანგები რომ ისევ ესმის. ტერენტი ჩემთვის ჩუმად ლექსებს მღერის. ცის ფერყანწელებს რომ გალაუყვართ. ვაჟას ნუკრის დედა ცოცხალია იუდას იესო რომ არ გაუთქვამს ფიროსმანს. სიცოცხალე შეაფასებენ და მას კიბის ქვეშ რომ აღარ წინავს. ქვეყნად მშვიდობა სამუდამოდ გიორგი პატას თავს რომ აღარ წირავს. იესოს ჯვარზე და არაცვამენ. სამყარო მხოლოდ ჩვენთვის უმკავს. კარგად გავიაზროთ ყველაფერი, გიყვარდეთ ერთმანეთი. ქრისტეს უთქვამს ჩემი სამყაროა უცოდველი, სადაც ლექსებს წერდა დედამიწას უწყდები. ვიცი, ბევრს არ ესმის არაფერი. წერას ვასრულებ და ისევ თქვენთან ჩნდება.